ახლა განვიხილოთ ორი ამოცანა, რომლებიც მეიყვანება ინტეგრალური კომპონენტის. პირველი აბელის ამოცანა. აბელი იყო ნორვეგიელი მათემატიკოსი, ახალგაზრდა 27 წლის როცეის გარდაიცვალა, მაგრამ მან მნიშვნელოვანი შედეგები მიიღო მათემატიკაში. ამიტომ ამოცანა, რომელიც აბელის მეორე იყო შესავლელი. ამოცანა შემდეგში სიმძიმის ძალის მოქმედებით მატერიალური წერტილი მოძრაობს ვერტიკალურ CO ETA კოორდინატის სიტყვის რაიმე წერტილს. მან მოძრაობა დაიწყო საწისი სიჩქარის გარეშე. ანუ ნულოვანი სიჩქარე. წერტილიდან, რომლის ორდინატი არის Y. ანუ ჰორიზონტიდან Y სიმაღლეზე დაგანებდა და წირზე მოძრობის შედეგად მან ოქსი ხერც მიაღწია რამის გაქრობის ტემპში. სადაც T არის F Y. F მოცემულია. საინტერესოა, რა წერზე მოძრაობს მატერიალური წერტილი. თქვათ, V არის აი ამ მოძრავი წერტილის სიჩქარის სიდიდე. როგორც ფიზიკიდან ცნობილია, V გამოიყენება კვადრატული ფესვი 2Ž გამოლებული Y-X. სადაც Ž თავისუფალი ვარდნის საჩქარია. ხოლო ETA კოორდინატა სიტყვის იმ A წერტილის კოორდინატია, რომელშიც მდებარეობს მოძრავი მატერიალური წერტილი. ფინანსური ფიზიკიდან ცნობილია, რომ D ETA DT, ანუ ETA-ს წარმოებული წერტილი, ეს არის მინუს კვადრატული ფესვი 2Ž Y-X მინუს ETA სინუს ალფა. სადაც ალფა არის აწერტში გავლებული წირის ხების ოქსი ღერძის დადებით მიმართველობასთან შედგენილი კუთხე. ამ ფორმულიდან DT არის ტოლი მინუს D ETA შეფარდებული კვადრატული ფესვი 2Ž Y-X მინუს ETA გავლებული სინუს ალფას. თუ ამ ტოლობის ორივე ნაწილიდან ავიღებთ ინტეგრალს 0-დან Y-მდე, მივიღებთ ასეთ ფარმულას. ინტეგრალი 0-დან Y-მდე φ ETA D ETA შეფარდებული კვადრატული ფესვი Y-X - ETA. ეს ტოლია მინუს ფესვი 2Ž F Y. φ არის ერთი შეფარდებული სინუს ალფას. აი ამ განტოლებაში F მოცემულია, Ž ცნობილი არის და მხოლოდ F არის უცნობი. ანუ ეს როგორ ჩვენ ვიცით, წარმოადგენს ინტეგრალურ განტოლებას. და მას უწოდებენ აბელის ინტეგრალურ განტოლებას. ახლა განვიხილოთ მეორე ამოცანა. დირიხლეს ამოცანა გერმანული მათემატიკოსი. თქვათ, ომეგა არის ევკლიდეს სამგანზომილებიანი სიგრძის სასრული არე, რომელიც შემოსაზღვრულია კუბური S ზედაპირით. N-ი იყოს S ზედაპირის Y წერტილში გავლებული გარე ერთეულოვანი ნორმა. ხოლო დელტა ლაპლასის ოპერატორი. დელტა არის, ოპერატორული მივაქციოთ, ეს არის მეორე რიგის კერძო წარმოებულების ჯამი. განვიხილოთ შემდეგი სასაზღვრო ამოცანა, რომელსაც დირიხლეს ამოცანას უწოდებთ. ვიპოვოთ ომეგა არეში C2 ომეგას თანაბრად C1 ომეგას ჩაკეტეს კლასის U ფუნქცია, რომელიც ჰარმონიულია ომეგა არეში, ანუ აქ მოყოფილებს დიფერენციალურ განტოლებას დელტა U უდრის ნოლს და სასაზღვრო პირობას U ფუნქციის ზღვარი საზღვარზე არის მოცემული F ფუნქცია. F ფუნქცია.
ასე ჩამოყალიბდება ერთი სასაზღვრო. აქ შევხვდა ჩვენ C2 კლასი, ცეთა კლასი და C1 ცეთა კლასი. C2 ესე აღნიშნული არის მიღებული, რომ ეს არის ორჯერ უწყვეტად წარმოებადი ცეთა კლასი. ხოლო C1 არის ცეთა კლასი, რომელიც შეიძლება იყოს იმ ფუნქციებს, რომელსაც გააჩნია პირველი რიგის ცეთა კლასი. აქვე ყურადღება მივაქციოთ, რომ C2 ომეგა, ანუ ორჯერ უწყვეტად წარმოებადი უნდა იყოს ფუნქცია R-ში, ხოლო C1 კლასის უნდა იყოს ომეგას ჩაკეტილში. ესე იგი, U ფუნქცია R-ში აკმაყოფილებს ლაპლასის განტოლებას, ანუ ჰარმონიული ფუნქცია არის და საზღვარზე მოცემულია ამ ფუნქციის მნიშვნელობა. გასული ამოცანის ამონახსნი ვეძებოთ ორმაგი ფერმის პოტენციალს. უბისი უბრის ინტეგრალს ზედაპირზე და ინტეგრალ ქვეშა ფუნქცია არის დგამა x - y dn y j y d y s. სადაც გამა ფუნქცია არის ლაპლასის ოპერატორის ფუნდამენტალური ამონახსნი და მას აბსოლუტურად წარმოადგენს. ეს არის მინუს 1 შეფარდებული 4 π x-ის სიგრძე. და ინტეგრალის ქვეშ გვაქვს აი ამ ფუნქციის წარმოებული ნორმალის მეთოდი. ინტეგრალი არის ეს ზედაპირზე. ასეთ ინტეგრალს უწოდებენ ორმაგი ფერმის პოტენციალს. და ჩვენც დირიხლეს ამოცანის ამოცნობ ვეძებოთ ორმაგი ფერმის პოტენციალის სახე. სადაც ჟ ჯერჯერობით უცნობი ფუნქცია არის. გავითვალისწინოთ, რომ რადგან გამა არის ლაპლასის ოპერატორის ფუნდამენტალური ამონახსნი, ამიტომ U იქნება ლაპლასის განტოლების ამონახსნი, ანუ ჰარმონიული ფუნქცია არის. ამასთანავე გავითვალისწინოთ, რომ U ფუნქცია აკმაყოფილებს სასაზღვრო გეომეტრიას. ამიტომ საჭირო არის ვიცოდეთ ორმაგი ფერმის პოტენციალის სრული მნიშვნელობა საზღვარს. სამართლიანია ასეთი ფორმულა: ზღვარი, როცა x-ი მიისწრაფვის z-ისაგან, x-ი r-შია, ხოლო z-ი s z-ზე, აი ამ ორმაგი ფერმის პოტენციალი ცვეტას განიცდის. მისი მნიშვნელობა არის მინუს 1 მეორე ჟ და პლუს ამ ინტეგრალის მნიშვნელობა z-ზე. ანუ გვაქვს ეს სკვარი, ტოლი არის მინუს 1 მეორე დიშიერსები, პლუს ინტეგრალი s, d gamma z minus y dn y j y d y s. და რადგან უკვე ვიცით ორმაგი ფერმის პოტენციალის სხვადასხვა ფორმულა, ამიტომ სასაზღვრო პირების გათვალისწინებით ჩვენ მივიღებთ შემდეგ გამოთვლას: მინუს 1 მეორე დიშიერსები პლუს ინტეგრალი s z-ს d gamma z minus y dn y j y d y s უდრის f z-ს, სადაც f-ი მოცემული ფუნქციაა. ფაქტიურად ჩვენ მივიღეთ ფრაგმენტის მეორე გვარის ინტეგრალი, სადაც k-ი k z y ი არის d gamma z minus y dn y. იცდება, რომ ეს კაგული არის კვაზე რეგულარული. და აქტიურა ეს წარმოადგენს პრობლემის მეორე გვარის გატოლებას კვაზე რეგულარული. ჩვენ ერთხელ ამოცანა დავიყვანეთ კვაზე რეგულარული. Yeah, I'm going to